გამარჯობათ. ვიმზადებით. ჩვენ ვართ ჯენტლმენები. გამარჯობათ. გამარჯობათ. წარმოგვიდგინეთ. ჩვენ ვართ კვარტეტი ჯენტლმენების. ისედაც შეგავთქვით, რას გვიპირებთ აქ? ჯობია რომ ნახოთ. მაშინ ნახოთ. უი, მერაშვებიან. რაღაც ისეთი თერაპია იყო. ძალიან კაი თერაპია იყო. ძალიან კაი. ნამდვილად ღირდა აი ამ ხელა სუპერ პოზიტივის შემოტანა. დიდი მადლობა თქვენ ამისთვის და თქვენ გაქვთ 4 კი. აი გასცენ. მადლობა, მადლობა ყველა. დიდი მადლობა. It's raining men. Go get yourself wet, girl. I know you want to. იდა მინდა ეს თომერი თავიდან. კიდე გვინდა. შენ ყავა გადმოსხი თუ წყალი რო ვიცი? წყალი, წყალი საყვარელი. მე წყალი გადმოვა. დედა როგორ გავერთ ხახო, რა კაი რაღაც ყოფილა. ერთმანეთს ვასხეს პირში. არა, ნუ აი. ყველაფერზე დამასხი აგერ ნამაც. დედა როგორ გავერთ? თურმე აი რა მჭირდებოდა. აუ რა კაი. გადი ბიჭო შენ ვერ ხარ.